ექიმებოდ, საინტერესო ტერმინი გავიგე და მინდა ამაზე ვისაუბროთ და გავარკვიოთ რას ნიშნავს მოცურავის ყური, ასეთი ტერმინი. რას გულისხმობს? სანამ ჩვენ გიპასუხებთ, აი შენ რა გონია, მაქედან დავიწყოთ. მე ვიცი რაც არის და გადამხდა ეს შარშან და მაშინ პირველად გავიგე ეს მოცურავის ყური და ზუსტად იმიტომ მინდა ვიმსჯელოთ, რომ ვინც არ იცის, მათთვის იქნება ეს სასარგებლო. ძალიან ვიწვალე ჩარშან მოცურავის ყურის გამო. თან მეც არ ვამხელ არაფერს, სანამ თქვენ არ იტყვით. ციკა, ეს არის გარეთა ყურის ანთება, იგივე გარეთა ოტიტი. ამას როგორც შენ აღნიშნე, მოცურავის ყურსაც უწოდებენ, რადგან მისი განვითარების რისკი ხშირად იზრდება სწორედ მაშინ, როდესაც ყურში ხშირად წყალი შედის და ყურსზე ხვდება წყალი. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მარტო მოცურავეებს ემართებათ ეს ანთებითი პროცესი, ნებისმიერ ადამიანს შეიძლება რომ განუვითარდეს. შენ როგორც მოცურავეს გაწუხებ? მე ბავშვობაში კი, როდესაც წყალბურთზე დავდიოდი, კი მაწუხებდა ხშირად ეს პრობლემა, საკმაოდ შემაწუხებელია ის და იცის ტკივილი განსაკუთრებით ყურის ანუ ნიჟარაზე ხელის მოკიდებისას ტკივილი ახასიათებს და ნუ შემაწუხებელი. ტიკა, მინდა გითხრა, რომ ყური შედგება სამი ნაწილისაგან, ეს ანატომიურად, ეს არის გარე ყური, შუა ყური და შიგა ყური. ამ სტრუქტურას თავისი ფუნქცია და ანატომიური თავისებურებები გააჩნია. რაც შეეხება, ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ოტიტს, ანუ ყურის ანთებას, ამ შემთხვევაში ექიმის მიერ ისმევა დიაგნოზი, თუ რომელ ნაწილში არის პათოლოგიური პროცესი, ანუ ანთებითი რეაქცია. ანუ თვითონ პაციენტი ვერ დაასახელებს ხო სატკივა ყური? პაციენტმა შეიძლება მიიდოს ხელო ტკივა ყური, ანუ გარეთა ნიჟარაზე, შემდეგ ყური ტკივა ზოგადად. და აი ამ ანთებით რეაქციას იწვევს წყალი, წყლის შედეგად, როდესაც სასმენი მილის, ასე ვთქვათ, დატენიანება და ანუ ჩარჩენა, წყლის ჩარჩენა განაპირობებს ამ წყლის ჩარჩენა და ტენიანი გარემო იწვევს ანთებით პროცესებს. ეს გახლავთ გარეთა ოტიტი, იგივე მცურავის ყური. რაც შეეხება ინფექციის წყარო, ინფექციის გამომწვევი შეიძლება იყოს უმეტესად ბაქტერია და სოკო, ვინაიდან ნესტის პირობებში სწორედ ეს მიკროორგანიზმები, როგორიც არის ბაქტერიები და სოკოები, შესაძლებელია შეიჭრნან ყური გარეთა სასმელი ხვრელის საშუალებით ყურში და ძალიან ადვილად გამრავლდნენ და გამოიწვიონ დაავადება. თუმცა ანთება შეიძლება სხვა მიზეზებით იყოს გამოწვეული, მათ შორის ყურის უხეშმა გაწმენდა, ყურის ტრავმა, სასმენი მილის ზედმეტად გამოშრობამ, ყურის მილში უცხო სხეულის მოხვედრამ, ყურის ცვილის დაგროვებამ ჭარბი რაოდენობით. ანთებაც შეიძლება მოიწვიოს გარე ყურის სასმენი მილის კანის ანთებამ, ანუ დერმატიტმა. რამე სიმპტომებით შეიძლება განვასხვაოთ ყურის ანთების სხვადასხვა ადგილმდებარეობა, თუ ყურის ტკივილი რო ყურის ტკივილია, იქ ჩებით ისე? რა თქმა უნდა, ტიკა და გარეთა ოტიტის სიმპტომებია. პირველი, ეს არის სიწითლე, შეშუპება, ქავილი. მოიცი, შეშუპებას ხედა? შეშუპებას გრძნობ, აი დაგუბებული რო გაქვს და ანუ ეს სმენა რო გაქვს დაქვეითებული, სწორედ ეს სიმპტომები არის, რომელიც შეშუპებასთანაა დაკავშირებული. ტკივილი განსაკუთრებით შეხებისას და არა მხოლოდ ყურზე, არამედ თავზე, შეიძლება კისერზე და სახის სხვადასხვა ნაწილებზე შეხებამ შეიძლება გამოიწვიოს. ანუ არეალში ხო ყური, სადაც შეიძლება დიამეტრში მოვიასროთ. ასევე შეიძლება პაციენტს აღენიშნებოდეს უფერო თხევადი გამონადენი და უფრო შორწასულ და რთულ შემთხვევებში შესაძლო იყოს ეს გამონადენი ჩირქოვანი და ყვითელი შეფერილობის, ასევე ჯირკვლების შეშუპება ყურის გარშემო, რაც ანთებითი პროცესის ერთ-ერთი დამახასიათებელი არის, სმენის დახშობა, ტემპერატურის მკვეთრი მატება. კი, მტკივნეული ნამდვილად არის, ისე ვერ მოხდება, რომ ვერ იგრძნო და არ შეგაწუხოს და იქიდან გამომდინარე, რომ სეზონი ძალიან უწყობს ხელს ახლანდელი სეზონი სწორედ ამ მოცურავის ყურის ჩამოყალიბებას, რადგან წყალთან გვაქვს ურთიერთობა, ხო, ცურვის სხვადასხვა შანსებს ვიყენებთ ნებისმიერ წყალსაცავთან, აუზი იქნება ეს სხვა თუ მდინარე თუ ასე შემდეგ. ამიტომ, რადგანაც არის შანსები და რისკები, ამიტომაც საჭიროა სწორი პასუხები და სწორი დაკვალიანება და ზუსტად ამ მიზნით ჩვენ ახლა შემოვიწვევთ ჩვენ სტუდიაში ექიმს და მასთან გავაგზავნებთ მსჯელობას. დღეს გვსტუმრობს ქირურგი, ოტორინოლარინგოლოგი მარინა ცაბა. მომდანდით, გამარჯობა.
Ավի սաղմելիս հորբամարդը դիտինակովաստումրովիստույս, ռոգոր չույմի սավոբրեց ալի մավնիա խուրիստույս, մագրամս հասարգելոլով չույնի ճամսելովիստույս, նոդի հարդուլ ծխալշեն ոգտավազը տրադիթյուլած, ալիմ թիս մատույ Մարինա եկիմ, այս ուստատ ամսատավորդ են կամոմբինար է մոցուրավիս խուրի, ռատքվանում դա լոգիկուրատ միվտիվարդ սեզոնթանը ծղալթան։ Դա միսի սորետ մապրովից ոտցիրեպելի արի սղալի, ասի է խոտուկ, իդեմ ռամեսխա գանմարդ այպա չեիցրեպա մողուծապտ Դա ծղլիս շեսուլաստան արիս դակավշիրեմուլի գարետա սասպեր միլշի, խով, այս է գանույի խիլոտ մայնց գավիղսերուտ, գարետա խուրի շետ գեմա խուրիս նիժարիս գան դա գարետա սասմենի միլիս գան։ Սադամ դե կույակ գարես։ Այ դապի սապկիտ թարդեմ, այս Այ ուրիս նիժարադը շենտ է գարետ սասմենի միլի, դասացգի սինացիլի, արիս խրտիլովան ապկովանի նացիլի, գարետ սասմենի միլիս դա շենտ եք ձլովանի, այս խրտիլովան ապկովանի նացիլի, արիս մոծրավի, այդ չու են շեգուզլի է ուրիս Այյ ամասաց նյուշնելոբաք, զուստատ այմ ծղլիս կամո դևնիս տոալսազրիսի տրոյցած խալի շետիս խուրշի, այմ այս սասմենի միլի արմ դեպարելով ծորատ, հորիզոնտալ ուր սիրծ է շեղոց ծորի արը արիս, արիս զիգզագիս է բուրատ, ամիտ Դա շեիզլիպը սկալի գատմովի դես գարետ։ Հավոդեն սասըցիլով արունայի խոսխալը չու են ծուրույս դրոս արոդիսաց գույ գուպ տեվո դա խորշի, սկալի ծալպեղ սողթտտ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  Հառարիս նամդույլած սխալի արունդա շետիոտես զոգադատը բանավովիս դրոսած սխալի արունդա շետիոտես սասմեր միլշի, իսե ուդա վիբանավոտ այս շետիս սխալի աղիզիան էս գարետա սասմենի միլիս կետելև սա շեիզլևը գամոյիցիոս, ռոգոս դիպուզուրիան թեպա, ասե շեիզլևը լոկալուրիան թեպա գամոյիցիոս, դիպուզուրիան թեպա շեիզլևը շեշուպևից լիերիտ կիվիլիտ դա, ասե շեմ Այդ իր մագարաս, ռոմ է ձախիա, ֆուրունկոլիս ռատով, գարետա սասմենի միլի, ամոպենիլի է կանիտ, կանիտ արիս շիկտավուստը կան քվեշ, մոտավ սեպուլի, այդ դասացղիս նացիլշի արիս մոտավ սեպուլի, գոգիրդիս ծխիմովանի ջիրկուլեպիտա թմովանի սապարուելի, այս թմովանի սապարուելիս կաղիզիան է, ժելիվը գամոյիցյոս ֆուրունկոլեպիս ծարմոքնա, դա գրոյպիս, այս է զետմետևվատ, դա դամդույլոտ ասի արարիս, իվիտովրով գոգիրդիարդ չույն դամցոլոբիտ պունկցիակ ձալիան դիդի, այս հայրի ռոմելի շետիս խուրշի դաբինձուրևուլ հայրի, ծմին դավս ասոպտավևս չերդեպաշիգնի, թպեպատ, էնի անդեպատ, ասե շեմ, բակտերիևիս աթեզիա, դա չու են ռաստ ստիլովս, ռոտ է սա ծվիտանում, այուծ սիլեպելի, գավից մինդոտ ռատքվանում դա, ուրի մագրամ ձալիան զետապիրուլատ, այս ռուլի է ծակմարիսի, այբ անավովիս շեմ դեկ, ռուլի է ծակմարիսի, ուրա, ու այխ ալդղյուրը, դու իբանավը, դա չէ ուլեպրիվ, ատեղար, ոգարձ, իր սիտվե, սախոցվի, վիմշալ է, ծախս, այս է շեգուծլի է, սաս Այս գոգիրդի թու արիս ծոտա զետմեն, ու ինդիվիդուալ ուրի է, զոգշ չարվատ գամոյեղովա, զոգսնակլեղատ գամոյեղովա, դա ռախտեպա անդրոս, խեջույս դրոս գարետ գամոդիս ես, ծիլոցրով գարետ գամոյիդ ես դա, չու
აი ამ ნაწილს თუ გადაცდა გოგირდი, უკვე გროვდება იქ ძლოვან ნაწილში, სადაც უკვე ვერაფრით ვეღარ გადმოვა უკან. ამიტომ თუ ეს რამოდენიმე ჯერ დაგროვდა, იქ უკვე დიამეტრში ავსებს ასმენი მილისას და გამოიწვევს უკვე ჩივილებს. ანუ სმენის დაქვეითებას, დაგუბებას და წყალი თუ შევიდა უკვე აი ბანაობის შემდეგ, ცურვის შემდეგ უკვე გამოიწვევს ანთებასაც და შეიძლება ანუ ეპიდერმისით ჩამოიცქნება იქ და მარტო გოგირდის კი არა, შეიძლება ეპიდერმალური საცობიც წარმოიქმნას, უკვე საკმაოდ ამოღებაც საკმაოდ ისეთია რა, რთული პროცედურაა, დიახ. და ნუ რა თქმა უნდა, უნდა მიმართოთ სპეციალისტს ამ დროს აუცილებლად. გამოტანო მარინა, კურორტზე ყოფნის დროს ყველაზე ნაკლებად უნდა დამსვენებელს რომ შეაწუხოს რაღაცამ და თანაც ისეთ მოწვევამ როგორიც არის ყური, იმიტომ რომ ასე უცებ ექიმიც შეიძლება ვერ მოიპოვო და არა და ძალიან ჩივილი ისეთია შემაწუხებელი, ხო? რადგანაც მოცურავის ყური ხო და რადგანაც ვიცით რომ დიდი ალბათობით შეიძლება ეს ცურვის გამო მოხდა, ავტომატურად ნიშნავს თუ ეს რომ ეს მართლაც გარეყურის ანთებასთან გვაქვს საქმე თუ არც ესე მარტივად ისმევა ეს დიაგნოზი? არა, რა თქმა უნდა, ეს ჩივილები, ყურის ტკივილი, დაგუბება, სმენის დაქვეითება, ხმაური ყურში შეიძლება იყოს როგორც გარეთა, ასე შუა და ისე შიგნითა ყურიდან გამომდინარე და რაც შიგნით მივდივართ, უფრო რთულდება საქმე. აი აბა წყალი რო არის დამნაშავე, ისე წყალი შეიძლება იყოს დამნაშავე, მაგრამ რაშია საქმე, წყალი ხო დაბინძურებულია ხშირად, იქ ბაქტერია, ვირუსი და ამა შეიძლება მარტო გარეთა სასმენი მილის ანთება არ გამოიწვიოს და შეიძლება გადავიდეს შუა ყურის ანთებაში და აქ უკვე გარდა ამისა ცხვირიც იღებს აქ გარკვეულ მონაწილეობას, აი ბანაობის შემდეგ ხშირად არის ხოლმე რინიტების გამწვავება რაღაც, ამიტომ უყურეთ როგორც ესე იგი შუაყური, შუაყურში იხსნება ევსტახის მილი, რომელიც ცხვირხახასთან არის კავშირში, ანუ ცხვირხახა და შუაყური დაკავშირებულია ერთმანეთთან ევსტახის მილით და თუ ჰაერი თავისუფლად ევსტახის მილი არ იხსნება და არ იხურება სათანადოდ, ანუ წნევის თანაფარდობა ირღვევა. არა, გარეთა სასმენი მილიდან შესული ჰაერის წნევა და აი ცხვირიდან გასული, ცხვირხახიდან შესული ჰაერის წნევა უნდა იყოს თანაბარი, აუცილებლად აწვებოდეს დაფისაპს თანაბრად. თუ ეს თანაფარდობა ირღვევა და ცხვირიდან გამავალი ჰაერის წნევა არ არის ისეთი, უკვე შუაყურში მიდის პროცესები და უკვე ბევრი გართულება შეიძლება მოყვეს, თუ არ მივაქციეთ ამას სათანადო ყურადღება ჩვენ. იცით რა მინდა ვიკითხო, რაც როგორც ვიცი აღმოჩნდა საბოლოო ჩვენი წინაზაფხულის შემაწუხებელი ფაქტორი. წყალთან რადგან ქონა ურთიერთობა, რადგან ატკივდა ყური, რა თქმა უნდა ვიფიქეთ, რომ გარეთან ჩაუვიდა ეს წყალი და აი მიზეზიც გავარკვიეთ. მაგრამ შემდგომი დაკვირვების და ამ კურნალობის ფონზე, რომელიც მიმდინარეობდა გარეთა ყურის საპრევენციოდ, შემდგომ ისევ ხდებოდა და როგორც კი ბრუნდებოდა ბავშვი წყალთან, ისევ უწავდებოდა. შემდეგ ერთმა ჭკვიანმა პედიატრმა მითხრა შემდეგი რამ, რომ წყალში ჩახტომით, ანუ ცხვირის ნესტოდან ასდიოდა ისეთი წნევით, როგორც ჩანს წყალი, რომელიც იწვევდა ასეთივე შემაწუხებელ ყურის ტკივილს. აი ეს რამდენად რეალურია და საერთოდ სხვა მკურნალობა უნდოდა თუ არა ასეთ შემთხვევაში? ანუ აი აღნიშნე რომ ცხვირიდან შეიძლება, აი ეს არის ევსტახის მილის პრობლემა. Ну, პრობლემასაც ვერ დავარქვეო, საერთოდ ევსტახის მილის ფუნქციაც ეს არის, რომ წნევა უნდა გაათანაბროს აუცილებლად. ანუ როგორ არის იცი, ყლაპვის დროს ევსტახის მილი იხსნება, მერე იხურება. მაგრამ თუ დაუშვათ პაციენტს აქვს ცხვირხა, ცხვირის რამე პრობლემა, რაც ალერგიული რინიტი, რაც დღესდღეობით აი ძალიან გავრცელებული პრობლემა, ну, არ ვიცი, ძალიან. ცხვირხახის რამე პრობლემა, აი ბავშვებშია ხოლმე მაგალითად ცხვირხახის ადენოიდების ჰიპერტროფია, ცხვირის კიდის გამრუდება, იქ ნიჟარების ჰიპერტროფია. აი ეს პრობლემა თუ არის წყალთან კონტაქტის დროს წვავდება ყოველთვის რინიტის პრობლემად, აი ეს ქმნის უკვე ევსტახის მილის გამტარობის ფუნქციის დარღვევას და აქედან გამომდინარეა უკვე შუაყურში მიდის ეს პრობლემა. ანუ გარეთა სასმენი მილის პრობლემა არ არის ეს, ეს უკვე შუაყურშია. აქედან გამომდინარე ჩვენ კურნალობას ვიწყებთ ცხვირიდან.
აი რა როგორც გასაკვირი არ უნდა იყოს შუაყურის პრობლემები დროს აუცილებლად, იმიტომ რომ აუცილებლად ცხვირიდან უკვე უნდა იყოს ჰაერის გამტარებლობა აღდგენილი სრულად და რა თქმა უნდა ყურიდანაც იქ დამხმარე საშუალებები წვეთების სახით ანთების საწინააღმდეგო და იქ შეიძლება ანტიბიოტიკო თერაპიაც დაგჭირდეს, გაეჩნია როგორ მიდის ტემპერატურული რეაქცია. სრულად უნდა იქნას დამკურნალები, ხო? აუცილებლად. რატომ ეხლა? სრულად რატომ? ეს გამიგერო ყური უნდა მიმკურნალო ბოლომდე. რატომ? იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ შუა ყურში დაგვრჩეს სითხე. არა და რას არ ფრთხეარი ეს? დაგუბება შეიძლება იყოს ვენის დაქვეითება ხმაური ყურში. აი რაღაც აი ჭყაპაჭყუპის შეგრძნება აქვს ხოლმე თუ სითხე დგას შიგნით. ამას ყველაფერს გამოკვლევა აჩვენებს. აუცილებლად უნდა მიმართოთ ასე შემთხვევაში ოტოლარინგოლოგს, რომელიც დათვალიერებას, ოტოსკოპიას, მიკროსკოპით დათვალიერებას და შემდეგ ჩვენი დამხმარე აუცილებელი კვლევა არის ამ შემთხვევაში აუდიოტიმპანომეტრია, რომელიც ძალიან დიდ ასე ვთქვათ დიაგნოზს უსვავს წერტილს. ანუ ნებისმიერი ყურის დისკომფორტის შემთხვევაში თქვენ უწევთ რეკომენდაციას ექიმთან სწორებად ჯობია ნამდვილად რომ არ გადავიდეს უფრო სერიოზულად. ანუ ბანაობის შემდეგაც თუ დაგვიგულდა. ბანაობის შემდეგ აი კიდევ ერთი მინდა აი სოკო ოტომიკოზი ძალიან ხშირია აი აუზზე ცურავის შემდეგ, ზღვაზე ცურვის შემდეგ ძალიან ხშირია აი დაბინძურებული წყლის მოხვედრის შემდეგ, აი ესე იმიტომ რომ სასმენი მილი არ არის წორხაზოვანი, ვერ გადმოდის ეს წყალი და ანუ სინესტე ტენიანი გარემო რჩება შიგნით და უკვე სოკოს პროვოცირებას ზრდის რა, იზრდება სოკოვანი ინფექცია. ოტომიკოზი ნადების სახით, გამონადენი, ძალიან ძლიერი ქავილი, ძალიან შემაწუხებელი. ივილიც, აი ყველაფერი ახასიათებს, ძალიან ესეთ ჩივილები აქვს, რომ აი გადაუდებლად მიმართავს ექიმს აქ. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს მარინა, თუ კი აი მაგალითად წელსაც უარ გამეორდეს ის გამოცდილება, რომელიც ჰქონდა შარშან. ანუ განაპირობებს თუ არა ეს ერთგვარ მიდრეკილებას უკვე, რადგან იყო და უშათ წინა წლებში და ასეთ შემთხვევაში რა შეიძლება საპრევენციოდ გაკეთდეს? რა თქმა უნდა არნიშნავს რომ ეხა ყოველ წელიწად ერთი განმეორდეს. პირველი ის რომ ყურები უნდა დავიცვათ აუცილებლად ბანაობის დროს, აი საცობების სპეციალური ვაძლევთ ხოლმე რჩევას რომ აი ვაზელინიანი ბამბით ან რამე მალამოცი რომ იყოს დატენიანებული ბამბა და ის ჩავიდოთ ბანაც ცურვის დროს და ცხვირის მოვლა, ანუ ცხვირი უნდა გქონდეს მოწესრიგებული ცხვირხახა რომ აქედანაც არ წავიდეს შუაყურისკენ ინფექცია და ამან არ გამოიწვიოს პროვოცირება შუაყურის ანთების და ასე შემდეგ. ყვინთვა? ყვინთვა აი აქ უფრო ხო, ყვინთვას კიდევ ნუ ახლა ასეა რომ რა თქმა უნდა უნდა იყვინთოს, მაგრამ ამას უფრო შეიძლება კიდევ უფრო სერიოზული პრობლემა მოყვეს, როგორც ბაროტრავმა, დაფისაპკის დაზიანება შეიძლება მოყვეს, ესე ძალიან აი ძლების ასეთი ცვალებადობამ შეიძლება გამოიწვიოს დაზიანება შიდა სტრუქტურების და ამიტომ ცოტა ესე. ამიტომ ნელა უნდა ჩავიდეთ სიღრმეებში და ნუ რაღაცა გარკვეულ სიღრმეს იქით არ უნდა. რა თქმა უნდა. დამწებებს გულს. დამწებებს. და ეს ჯახტა მარშველი? კი. შველი და იცავს ამას. ეხლა უყურეთ აი ესეთი ჩაბერვები წურში არ თავდება ხოლმე ყანდაყან კარგად კი კი იმიტომ რომ შეიძლება დაფისაპკი ჩვენ თვითონ დავიზიანოთ ყოფილა ესეთი შემთხვევები რომ აი ესე ჩაბერვით დაფისაპკი შეიძლება დაზიანდეს და კიდევ რა ჩაბერვით რა შეიძლება მოხდეს თუ ჩვენ რინიტი გვაქვს და სურდო გვაქვს ელემენტარულად აი ამ ესტაქის მილით პირდაპირ გადავა ინფექცია შუაყურში. აი ბავშვებში რატომ არის ხოლმე ხშირად შუაყურის ანთება? იმიტომ რომ ბავშვებმა ხო ცხვირის მოხოცვა არიციან ვერ და შიგნით ისრუტავენ ხოლმე ხშირად და პირდაპირ გარბის ასე ვთქვათ ესტაქის მილით თან მოკლე ესტაქის მილი აქვს ბავშვებს და შუაყურში პირდაპირ გარბის ინფექცია. ამიტომ მოსტალოთ ხშირი არის ამიტომ. მაინკი ბავშვებში ძალიან ხშირი ამიტომ ყურის პრობლემები. ძალიან დიდი მადლობა. იყო ნამდვილად ძალიან ინფორმაციული ჩვენი ერთობა და ჩვენი საუბარი. და რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება პრევენცია. მით უფრო რომ გვაქვს რეალური შანსები ამ ოცურავის ყურის ჩამოყალიბების. დაგვიცავით. ანუ რა თქმა უნდა, ყველაზე მარტივი არის პრევენციისთვის ეს გახლავთ ყურის საცობები, რასაც მოცურავეები ხშირად იყენებენ.
ამ ჯერათ ხდება როგორც ერთი, ასევე მეორე გარეთა სასმენი მილის დახშობა, მექანიკური ობსტრუქცია, რომ წყალი არ შევიდეს შიგნით და არ მოხდეს ადგილობრივად ყური. ადგილობრივად ყური. მეორე რაც შეიძლება გავაკეთოთ პრევენციის, ეს არის არ უნდა ვიცურაოთ ბინძურ დინარის და ტბის წყლებში. მართალია, წყალსაცავები შეიცავენ ამ რისკს. რა თქმა უნდა. არ უნდა გამოვიწმინდოთ ყურები უხეშად ან თითით. ანებისმიერი საგნით. და რა არ უნდა დაგვაუწყოს თავი რომ მოძრაობა უნდა იყოს წრიული და არ უნდა იყოს გარედან შიგნით. კიდევ რას გვირჩევთ? ასევე ქუდი, რეზინის ქუდი. რეზინის ქუდს დაახლოებით იგივე ეფექტი აქვს რაც ყურის საცობებს. ოღო რა თქმა უნდა ამ რეზინის ქუდი უნდა მოხდეს. შენ როგორი ხურავდი ამ ქუდს? ჯერ წინ მერე უკან უბრალოდ ეს. ესეა, მე მეგონა ესე უნდა გამეწია თითებით, ვიფიქე ამასაც ვისწავლიდი შენგან. აი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი არის ის რომ ყურები უნდა იქნეს სიმეტრიულად დაფარული. ასწორეთ ესეც იგივე ფუნქციას ასრულებს, რაც ეს ყურის საცობები. ყურის საცობების თუ გაგდა ეს, ეს განხავთ ორმაგი დაცვა. კი ბატონო. სულ ეს არის რაც შეიძლება პრევენციისთვის გავაკეთოთ. და რადგან მაქვს ეს გამოცდილება მე ჩარშანდელი, მწარე გამოცდილება ესე ვიწყვი, იმიტომ რომ საშუალებო პერიოდი ნაწილობრივ ჩაგვიშხამდა, არც ეს სიტყვა არ მომწონს, მაგრამ ესე იყო. სწორედ ჩემი შვილის ამ მოცურავის ყურის გამო. ამიტომ რა თქმა უნდა, გავიკითხე, გამოვიკითხე და აღმოვაჩინე ერთგვარი სპრეი, რომელიც შემდეგ მოქმედებას ახორციელებს, რომ დავასრულებ ცურვას, შემდეგ ესე თავაკი აქვს, რომელსაც ისხურებ ყურში, რომელიც წყლის აორთქლებას უწყობს ხელს და მომენტალურად აორთქლებს იქ ჩარჩენილ წყალს, ამიტომ რისკები მცირდება და ბედნიერად ისვენებთ. აი გამოცდილება მეც გარკვეული ცოდნა და ხრიკები შემძინა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ეს ნამდვილად გამოადგება ჩვენს მაყურებელს, მით უფრო რომ ზაფხული ჯერ კიდევ ძვირია.